Thank you very much, Mr. President. Kalbatonebo da batonebo. Mivesალმები საქართველოს პრეზიდენტს ბატონ მარგველაშვილს, საქართველოს პრემიერ-მინისტრს ბატონ კვირიკაშვილს, ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარეს ბატონ კანერვას, ეუთოს თავმჯდომარი ქვეყნის გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრს ბატონ შტაინმაიერს, ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის გენერალურ მდივანს ბატონ მონტელას, ეროვნული პარლამენტების დელეგაციების ხელმძღვანელებს, დელეგაციების წევრებს, ძვირფას სტუმრებს და მსწრე საზოგადოებას. საქართველოს პარლამენტის სახელით მოგესალმებით საქართველოში, კეთილი იყოს თქვენი ჩამობრძანება ამ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებაზე და გისურვებთ წარმატებულ საქმიანობას ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის 25 სესიის ფარგლებში. 25 წლის წინ 1991 წლის 9 აპრილს საქართველოს პარლამენტმა ჩატარებული რეფერენდუმის შედეგების შესაბამისად ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი მიიღო. 25 წლის წინ დაახლოებით იმავე დღეებში 91 წლის 2-3 აპრილს დღევანდელი ეუთოს წინამორბედმა ორგანიზაციამ ევროპის უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის კონფერენციამ მადრიდის შეხვედრაზე მიიღო მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება წევრი ქვეყნების საპარლამენტო წარმომადგენლების საქმიანობაში ჩართვის თაობაზე და დააფუძნა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა. ამრიგად შეიძლება ითქვას, რომ თანამედროვე საქართველო და ეუთოს საპარლამენტო ასამბლეა ისტორიული ტყუპები ვართ და ერთად ვზეიმობთ 25 წლის თავს. გილოცავთ საქართველოს მოქალაქეებს, გილოცავთ ამ თარიღს ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის წევრებს. ძალიან მნიშვნელოვანია წლევანდელი კონფერენციის დევიზი. 25 წლიანი საპარლამენტო თანამშრომლობა, ნდობის შენება დიალოგით. უახლესი ისტორიის 25 წლიანი მშფოთვარე და მტკივნეული იყო არა მარტო საქართველოსთვის. იგი დატვირთული იყო როგორც დიდებული და ამაღელვებელი, ისე ტრაგიკული მოვლენებით. და თუ კარგად დავაკვირდებით, ყველა ის ტკივილი, ყველა ის ტრაგედია, რაც ამ 25 წლის განმავლობაში დატრიალდა ეუთოს წევრ სახელმწიფოებში თუ მსოფლიოში, იყო შედეგი დიალოგის ნაკლებობის, ნდობის ნაკლებობის, თანამშრომლობის ნაკლებობის. სწორედ ამიტომ დღეს, როდესაც ჩვენ შევიკრიბეთ ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, მთავარ თემად გამოვიტანეთ დიალოგი ხალხებს შორის, ერებს შორის, სახელმწიფოებს შორის, დაპირისპირებულ მხარეებს შორის, კონფლიქტში ჩართულ მხარეებს შორის, როგორც ერთადერთი სწორი გზა ნდობის აღსადგენად და პრობლემების მოსაგვარებლად. დიახ, ჩვენ გვჭირდება მეტი დიალოგი და ნაკლები მონოლოგი, მეტი მოსმენა და ნაკლები იგნორირება, მეტი არგუმენტები და ნაკლები ტანკები, მეტი კომპრომისი და ნაკლები კატეგორიულობა, მეტი ნდობა და ნაკლები მტრობა. მე დარწმუნებული ვარ, ეს იქნება ჩვენი ასამბლეის მუშაობის ლაიტმოტივი და ეს სათანადო დაისახება ყველა იმ გადაწყვეტილებაში, რომელიც დაგეგმილი გვაქვს ამ მუშაობის განმავლობაში. ეუთო არის უსაფრთხოების სფეროში მსოფლიოს ყველაზე დიდი და გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაცია, რომელიც იმითაც გამოირჩეოდა, რომ ყველაზე უკეთ ახერხებდა ეპოქის მოთხოვნებისთვის ფეხის აწყობას. სწორედ ასე მივიღეთ ჰელსინკის პროცესიდან ჯერ კონფერენცია, შემდეგ ორგანიზაცია თავისი საპარლამენტო ასამბლეით. სხვათა შორის შესაძლოა დროა დავფიქრდეთ. თანამედროვე ეპოქამ ხომარ მოიტანა ეუთოს შემდგომი ტრანსფორმაციის აუცილებლობაც, რათა იგი უფრო ეფექტურად გაუმკლავდეს უსაფრთხოების და თანამშრომლობის მზარდ დეფიციტს. ამ მოსაზრებისკენ გვიბიძგებს მაგალითად საქართველოს შემთხვევა. ეუთომ არათუ ვერ შეძლო
2008 წლის აგვისტოში რუსეთის სამხედრო აგრესიის პრევენცია და მისი შეჩერება, არამედ თავადაც კი აღმოჩნდა განდევნილი საქართველოს ტერიტორიიდან. სამხრეთ ოსეთის ტერიტორიიდან ქართველების ეთნიკურ წმენდას თბილისიდან ეუთოს მისიის წმენდაც მოყვა. ეს დასაფიქრებელი შემთხვევაა იმისათვის, რომ ვიფიქროთ ორგანიზაციის მისიის შესასრულებლად აუცილებელ ტრანსფორმაციაზე. მოხარული ვიქნებით, თუ საქართველოს ეს გამოცდილება, ეს შემთხვევა იქნება მაგალითი იმისა, რომ საჭიროა წინსვლა და სხვა სტანდარტების დამკვიდრება. ამ თვალსაზრისით მოხარული ვართ, რომ მაგალითად აღმოსავლეთ უკრაინაში ეუთომ რუსეთის შეერაღებული ძალების წარმომადგენლებს აღარ მიანიჭა სამშვიდობო ძალების სტატუსი, როგორც ეს სამწუხაროდ საქართველოში წლების განმავლობაში ხდებოდა აფხაზეთის და ცხინვალის მიმართულებით. ასე რომ ჩვენ ვსწავლობთ შეცდომებზე და მეტია ამ მხრივ გასაკეთებელი. ადამიანის სიცოცხლე უმაღლესი რანგის ღირებულებაა. უსაფრთხოება არის ჩვენი საზოგადოების უმაღლესი მიზანი. მაგრამ ადამიანებს გვაქვს იმის პრეტენზიაც, რომ ვიყოთ უსაფრთხოდ თავისუფლებაში და არა მონობაში. ვიყოთ უსაფრთხოდ კეთილდღეობაში და არა სიღარიბეში. ვიყოთ უსაფრთხოდ სამართლიანობაში და არა დისკრიმინაციაში. ამიტომაც საქართველოსთვის ეუთოს, მათ შორის ეუთოს საპარლამენტო ასამბლეასთან ურთიერთობას განსაკუთრებული დატვირთვა აქვს ყველა ამ მიმართულებით. ჩვენთვის ეუთო ეს არ არის მხოლოდ უსაფრთხოების ორგანიზაცია, ჩვენ გვაქვს ძალიან ნაყოფიერი თანამშრომლობა სხვა ინსტრუმენტებთან, სხვა სტრუქტურებთან, დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით, ადამიანის უფლების სტანდარტების ასამაღლებლად და ბევრი სხვა თვალსაზრისით. ჩვენ საქართველო ვრჩებით და ვიქნებით ეუთოს პატრიოტი წევრი ქვეყანა, რომელიც მზად ვიქნებით მივიღოთ ის სარგებელი, რაც ორგანიზაციას მოაქვს, მაგრამ აგრეთვე გავიღოთ ჩვენი წვლილი საერთაშორისო მშვიდობის და უსაფრთხოების უზრუნველყოფაში, როგორც ამას ვაკეთებთ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში, იქნება ეს ნატო, ევროკავშირი თუ სხვა. ამასთანავე, ომი და ტერორიზმი არ ცნობს არავითარ საზღვრებს და საბოლოო ჯამში ყველასთვის საშინელი საფრთხე ხდება. ჩვენ ამას ხედავთ ბევრ ქვეყანაში, ჩვენ ამას ხედავთ ევროპაშიც. თანამედროვე მსოფლიოში უკვე აღარ არსებობს შემოსაზღვრული უსაფრთხოება. ძალიან მალე აღარ იარსებებს შემოსაზღვრული კეთილდღეობაც. ამიტომ გონია, რომ ძალიან ცდება ყველა, ვინც გლობალიზაციის ან გლობალიზებული პრობლემებისთან გამკლავებას იზოლაციონალიზმით ან ცივილიზაციის ალტერნატიული მოდელების დამკვიდრებით ცდილობს. ამით მხოლოდ იმას მივიღებთ, რომ გლობალურ საფრთხეებთან პირისპირ პარტნიორობის გარეშე მარტო აღმოჩნდებით და უფრო სწრაფად დავმარცხდებით. მე ამას ჩვენს ბრიტანელ კოლეგებსაც ვეუბნები ერთი მიზეზის გამო და ჩვენს რუს კოლეგებსაც ვეუბნები სრულიად სხვა მიზეზის გამო. ჩვენ ერთად ინტეგრირებული ერთობლივი თანამშრომლობით უნდა გავუმკლავდეთ ყველა საფრთხეს. ყველა სხვა გზა უფრო სწრაფი მარცხისკენ მოკლე გზა აღმოჩნდება. ამ თვალსაზრისით საქართველო იდგა და იქნება მტკიცედ საერთაშორისო სისტემის გაუმჯობესების სადარაჯოზე და შევეცდებით ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ საქმეში. როგორც დღევანდელი ღონისძიების მასპინძლობით, ისე სხვა თვალსაზრისით, რაც ჩვენ შესაძლებლობებშია. და ბოლოს მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია გიმასპინძლოთ მსოფლიოს 57 ქვეყნის წარმომადგენლებს, 57 ერის რჩეულ ადამიანებს, პარლამენტის წევრებს, რომლებიც 57 ერის სახელით მიიღებთ გადაწყვეტილებას ამ შეხვედრაზე და ეს ჩვენი ქვეყნისთვის უნიკალური შესაძლებლობაა, რათა ჩვენი თავიც გაგაცნოთ უკეთ. მოხარული ვიქნებით, თუ თქვენი საქართველოში ყოფნის დღეები სასარგებლოსთან ერთად სასიამოვნოც იქნება და თუ აქედან გაემგზავრებით კვლავ დაბრუნების სურვილით. დიდი მადლობა.